მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ახალ წელს ღმერთმა მრავალდაგასოს ბედნიერები და ჯანმრთელები. ამ წელს ჩვენი პირველი ვიდეოა, იმედია ყველაფერი კარგად იქნებოდა, ვიაქტიურებთ. კვირაში რამოდენიმე ვიდეოს მაინც გადავიღებთ, არ დავიზარებთ, რომ წინ გავიწიოთ და უფრო მეტი გამომწერი გყავდეს და საინტერესო იყოს ეს ყველაფერი. ამ ბოლო დროს მეგობრებო, გავზარმაცდით, ვაღიარებ ამ ყველაფერს. გადავწყვიტე, გაგვეგრძელებინა ვარჯიში ხოდასთან ერთად, აფინა გამოვიყოლეთ უბრალოდ, რომ საინტერესო ყოფილიყო ეს ყველაფერი და თან გვეჩვენებინა ჩვენი აფინაც. აქ ცოტა ნორმალური გზა არის, აქ შეიძლება გავლა, მაგრამ ზევით არის ძალიან საშინელი გზა, იმენა ოფროუდის გზა არის ჩოვლებრივი. იმედია გავივლით. აი აქედან იწყება საზიზღარი გზა. ეს ჩოვლებრივი მიწა არ არის მეგობრებო, თიხა და თუ ნაწვიმარი აქვს წინა დღეს, აი საერთოდ საშინელება, პატარა მაგრამ ძალიან ძნელია გავლა. ეს თიხა ეკრობა ამ საბურავს და ადგილზე სრიალებს ჩოვლებრივად, მოჭიდება არ აქვს გზასთან საერთოდ. მაგრამ მე მგონი გავივლით, იმიტომ რომ ახალი საბურავები გვიყენია, თან გვიყენია მიშელინის და MS-ებია. ანუ თოვლი, წვიმა, ტალახი თუ როგორც არის. საკაიფო საბურავებია, იმედია ავალთ. მე მგონი ავდივართ მეგობრებო, მიკვირს, მაგრამ ავდივართ. წავიდა, გაიხსენე ახალგაზრდობა, აბა არ შემარცხინო. ჟიგული კი არის, მაგრამ მაგარი კაცია. ამოვედით თითქმის. მადლობა ღმერთს, ამოვედით. ხა, ხოდა მზად ხარ? წავიდა მაგარი კაცი. აი ლამაზი ბიჭი. წავიდა. აი, კარგი ბიჭია ხოდა. დიდი ხანი არ გივარჯიშებია. 1-5 კილომეტრი მე მგონი გვეყოფა დღეს. ცოტა ვავარჯიშო და მე აფინასაც გამოუშვებ ხოდასთან ერთად. აი, კარგი ბიჭია. წავიდა ხოდა, არ ჩამოგვჭე, წამო. აი, კარგი ბიჭი. აი, წავიდა ხოდა, კარგი ბიჭია. მეგობრებო, თქვენი დახმარება მჭირდება. სულ რაღაც 650 გამომწერი გვაკლია, რომ 5000 გამომწერზე ავიდეთ. როგორც კი ავალთ 5000 გამომწერზე, ეგრევე გამოვაჩე გამომწერების რაოდენობას, როგორც შეგვიძლია თქვენ თანაც რო ნახოთ. და მინდა რომ დაგვილაიქოთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, რაც უფრო ბევრი ლაიქი აქვს ჩვენ ვიდეოებს და კომენტარები, მით უფრო მეტ ადამიანს შეუძლია ჩვენი ვიდეოების ნახვა, იმიტომ რომ რეკომენდაციებში გადის და თქვენი დახმარებით უფრო გამვითარდებით და მეტი გამომწერი გვეყოლება და მეტი შესაძლებლობა მექნება ბევრი რაღაც რო გავათამაშო და წამახალისებელი რაღაცები მოვაწყო. ამის გარდა ბევრი გეგმები მაქვს, რაღაც შეხვედრები მოვაწყო, შევიკრიბოთ ხოლმე, რაღაც ჯგუფი გავაკეთო. ან WhatsApp-ზე გავაკეთო ეს ჯგუფი, ან რამე Facebook-ზე, რომ კონტაქტი კონდეს ერთმანეთთან და რაღაცები გავაზიარო ხოლმე. ან ერთმანეთს რაღაც ახალი რაღაცები ვასწავლოთ, შეიძლება ისეთი რაღაცა იცოდეთ თქვენ, რაც მე არ ვიცოდე და ასე შემდეგ. და კონტაქტი გვექნება სუ, ასე რომ ვთქვათ, ნებისმიერ რაღაც პრობლემის მოგვარებაში ერთმანეთს გვერდში დაუდგებით. მე მგონი კაი აზრია და მე მგონი დამიდგებით გვერდში, რომ გამვითარდეთ, გამოიწერეთ არხი მეგობრებო, ნუ გავიწყება და დაალაიქეთ. აი ძალიან გთხოვთ, მოგვეცით სტიმული, რომ ამ წელს ვიაქტიუროთ მაგრად. აი ესეთი ლამაზ ადგილასა ვარ, ძალიან მაგრად მეუასება ბუნებასთან ახლოს როცა ვარ, აი ცივილიზაციას მოშორდები, მაგრად ასწორებს ხოლმე, სიცხნარეა, მაგარი ჰაერია და მაგარს ვერთობი ხოლმე. ცოტა კი ისეთი გზებია საშინელება, მაგრამ არაუშავს. სამი კილომეტრი გავირბინეთ, ცოტა დავიღალეთ, მაგრამ არაუშავს, ნელ-ნელა მოყვება. ცოტას დავისვენებთ ეხა და ისევ გავაგრძელებთ ვარჯიშს. აი, კარგი ბიჭია ხოდა. აფინაც გამოუშვათ. მოდი აფინ.
ჩვენი ცხოველი ხოდა. აი დააწვა ზევიდან, დააწვა. დაღლილი კი არის, მაგრამ ჯანზეა თამაშის ყოველთვის. ხოდა. მაგრამ ევასება უკანა თათები და კუდი, აი სიგი შემდე ევასება. კარგი ბიჭია ხოდა, მაგრამ მოაწვალებ აფინას. აი ცოტა ხანიც ხოდა და ერთი 2-3 თვეს გაიზდება აფინა და მე შენიც კმუტნის ხმა ვოლიერიდან უნდა მესმოდეს. ზარა უკვე გაგიჟებული ყავს. აი ჩვენი სარბენი ბილიკი ბორბლებზე. აფინ. ჩვენ როგორც ყოველთვის პრობლემების გარეშე ჩვენი ვიდეოები არ სრულდება. რა რა მოდიოდით გაზრა ეს რავი რა ქვია პატკრელიკი თუ როგორ ქვია არ ვიცი არა უშო სახში მივალთ უკან დავაყენებთ ხო და მოისვენე აი ხო დას მოხვდება ეხა აფინა მეგობრებო ცოტა გამხტრათ არის არ შეგეშინეთ, იმიტომ რომ ნუ ყველა მიცით, რას დაემართა აფინას ენტერიტი. ენტერიტის შემდეგ საჭირო იყო დიეტა, რასაც ვიცავდით და რა თქმა უნდა დიეტის გამო ცოტა გახდა, მაგრამ ეხა ნენელა მოყვავს აზზე და ნერვიულობ ცოტა მოსუქდება. აი ხოდას მოხდება. მინდა რომ აფინა და ხოდა უკვე ერთ ვოლიერში იყვნენ, მაგრამ ხოდა სამ ხეთს როგორ დაუტოვა აფინა ცოდოა ჯერ. ნახეთ როგორი თამაშები აქვს. არაფერს არ დაუშავებს, მაგრამ ამ უხეშია, ძიმია და მაინც შიში მაქვს. 1-2 თვეც მოვითმენ და მე ხოდასთან ერთად შევიყვან ვოლიერში. აი, კარგი გოა აფინა. ფერი შეეცვალა, უფრო გამოკდა. ხოდაც კარგი ბიჭია. ხო გამოკდა ხო მეგობრებო? აი მიიცი ცოტა რომ გადაგიღოთ. აცას გაუკეთეთ ბოლო აცრა აფინას. მე ხა სოციალიზაცია მოუწევ, სადაც ერთ კვირაში უკვე გავიყვანთ ხოლმე ქალაქში. ძალიან საინტერესო ვიდეოები იქნება. ერთი სიტყვით, თუ ლაიქები იქნება და კომენტარები იქნება, რა თქმა უნდა, აქტიურობაც ჩემგან იქნება. ანუ ვიაქტიურებთ აუცილებლად, რომ განვითარდეთ. აი ხოდას მოხდება ეხა, უკმინე აფინს ხვირზე. არა რა მეგობრებო, არ ვიცი კამერაში როგორ აჩანს, მაგრამ რაღაც არ მომწონს, ცოტა გამხტრათ არის. ნორმაზე მეტი უნდა მივცე ხოლმე საკვები, ეხლა ცოტა მალე რომ მოვიყვანოთ ჯანზე. ცოტა ვიძერო იყოს, თორე რაღაც მაინც არ მომწონს რა. მაგრამ ანუ თავარია რომ კარგად არის, ჯამთელად არის. კვირაზე მეტი არ უჭამია ძახს, ის აი ყველაფერი უჩანდა, იმენა ყველა ძვალი უჩანდა, მაგრამ რას იზავ, ანუ დიეტა დაგვინიშნეს და ამ დიეტას უნდა გავყვეთ. ანუ რა თქმა უნდა მოურჩით ეხა დიეტას, მაგრამ გაგვიხდა ძაღლი, კვირაზე მეტი უჭველი, მერე დიეტა და მთელი ამბავი. ეხა მალე მოვიყვანთ ჯანზე, არაუშავს. ცოტა დავისვენეთ, ეხა შეუდგეთ ისე ვარჯის უკან დაუბრუნდეთ. 6 კილომეტრი გამოგვდის მეგობრებო, 3 აქეთ და 3 უკან ეხა რო ჩავალთ.
ცოტა ჩამოვედით უკან ქვევით, გამოგვივიდა 6 კილომეტრი, დღეისთვის საკვარისია, ცოტას დავისვენებ და წავალ სახლში. ა, ქვას ნუჭამ. ხოდა. აი, კარგი ბიჭი ხარ, კარგი ბიჭი, მაგრამ ზედ ნუ მახდები, მძიმე ხარ. აფინაც კარგი გოგოა. აი, კარგი ბიჭი. ჩემი ეჭვიანი კაცი. რას ეძებ აფინ? აბა მოისვენე ხა. არ შეიძლება. აი, კარგი გოგო აფინა. კარგი გოგო. შენს კაი ბიჭი ხარ შენს. ლამასფერებში აფინა ძალიან ძალიან მომწონს. უფრო გამოკვდა ვიდრე იყო, ხო? რავი, ესე მეჩვენება, რომ უფრო გამოკვდა. აი, ხო და სულთან დათვი ხარ, დათვი. აფინა, კარგი გოგოა. აი, როგორ მორბის. მიეჩვია უკვე აქაურობას, ყველაფერი დასუნა. რას ეძებ ერთი, რას? აი, კარგი ბიჭი, გვაჩვენე აბა კიჭები. აი, ესეთი კიჭები გვაქვს 7 თვის. ფოთაშო 7 თვის ლეკვისთვის ძალიან კაი კიჭები აქვს, ანუ გრძელი კიჭები აქვს. კარგი ბიჭი ხარ. აი, აფინას მოხდება ეხა თუ რაღაცა შეჭამს. რითვის ამოგიყვანეთ ვაფშე აქ? ცოტა წაირბინეთ, რა ითამაშეთ რაღაცა ქენით. აი, კარგი გოგო აფინა. წადი გაეკიდე. აი, ზარმაცი ბიჭი, დაიღალა, დაიღალა უკვე. შორს არ წახვიდე. მეშინი რაღაც არ შეჭამს. აფინა, მოდი აქ, ხო და მოისვენე. აი, კარგი გოგო. მეგობრებო, ძახსაშენებს მინდა მიუმართო, თუ იმეს გაქვთ ძახსაშენი, აუცილებლად მომწერეთ, აღწერაში დავტოვებ როგორ ვნახოთ Facebook-ზე, მომწერეთ, შეხმიანდეთ, გავისაუბროთ, თუ იმეს გაქვთ ძახსაშენი, ჩამოვა გადავიღებ ვიდეოს, რომ ხალხს ვაჩვენოთ. შეიძლება ვიღაცა ეძებდეს რაღაც ჯიშს და ვერ პოულობდეს და არ იცოდეს ვის მიმართოს. ამიტომ გავუადვილებთ ამით ხალხს ამ ძებნის პროცესს. და ცოტას ვილაპარაკებ თქვენ ძახსაშენზე, ვნახავთ რა ძაღლები ყავთ, როგორ ზდით, რა პირობებშია. მე მგონი საინტერესო იქნება და თქვენთვისაც ეს როგორც რეკლამა ისე გამოგივათ უფასოდ, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ არ დაიზაროთ, აუცილებლად მოგწერეთ და თუ იმეს ყავთ კიდე საინტერესო სისხლების ძაღლები, ან ნაგაზები,
მაგალითად ანუ რაღაც ისეთი ძაღლები, აი სიტყვაზე ვიზახი რა, აი מחოს ნათესავები რაღაც, აი შვილი, შვილთაშვილები מחოსი, ან ტუგაშვილები თუ ყავთ იმეს, ანუ მომწერეთ თუ შორს არ ცხოვრობთ, ჩამოვა გადავიღებდი, თქვენ ძაღლს და მე მგონი საინტერესო იქნებოდა ყველასთვის ეს ვიდეოები და ხალხი გაიცნობდა ამ ძაღლებს. მე მგონი კაი იდეა. აი მოხდება ხოდას ახლა. ბოლო ფეხსაცმელი დამჭა, ყველაფერი შემიჭამეს. აი ხოდა. აი ჩვენი ახალი მანქანა, ჩვენი სარბენი ბილიკი ბორბლებზე. აი ძალიან საშინელ ვიძე იყო, როცა შევიძინეთ, აი მართლა ტეხავდა ესეთი მანქანით სიარული. ცოტა მოუხატეთ, ესე რომ ვთქვათ. აი ესეთი დისკები შევიძინეთ 15-იანები ოპელის, ცოტათი BBS-ს წააგავს. საბურავები ვიყიდეთ მიშელინები, MS-ები და საკაიფო ყმაყოფილი ვარ. წინა საგვარძლები იყო საშინო მდგომარეობაში, დახეულები იყო. აი ესე ტყავის იდენიები ვიყიდეთ, ანუ საგვარძლები. არის Alfa Romeo-სი და ეს ყველაფერი ელექტროობა შევაერთე. ყველაფერი გავაკეთე, მე მგონი 5-იანზე. საკაიფო რაღაცა დადგა. აი ესეთი ვიდი აქვს. საკაიფო დადის, უკვე არ მეშინია სადმე რომ დავრჩე. ყველაფერი შევცვალეთ, აი სავალი ნაწილები, მუხრუჭები, რავი, აი ყველაფერი შევცვალეთ, აი ყველაფერი იყო დამპალი. აფინას მოხდება ახლა. ახლა დავეშვებით სახლისკენ, თორე უკვე მეშინია რომ რაღაცა არ ჩაიდო სპირში აფინა. წავიდეთ, აბა ახლა წავედით, კარგი ბიჭია ხო, აი სიცელი თავის ყადა, სხვათა შორის აფინა მაც დაიწყო, უკვე კარგი გოგო ხარ აფინა. ამით უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. ნუ გავიწყევთ, დაგვილაიქოთ და დაგვიწეროთ რამე კომენტარი და გამოიწეროთ არხი. მომავალ შეხვედრამდე.